გამშვიდობის საპირდაპირ ეთერში მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ პოლიტოლოგი მამუკა არეშიძე. გამშვიდობისა მამუკა, მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მძიმე თვეა აგვისტო, ნამდვილად 6 აგვისტო თენდება 7 და სწორედ 7-სა და 7-ში ღამე უკვე იწყება ის საშინელი ვითარება საქართველოში 11 წელი გავიდა და რამაც მოგვიტანა შედეგად უამრავი ტერიტორიის დაკარგვა. მაინტერესებს თქვენ როგორ გაიხსენებთ. თითქმის ყოველ წელს ერთ იგივე კითხვას ვსვათ. მამუკა, ჩვენ ხო შეგვეძლო ეს ყველაფერი თავიდან აგვეცილები? უпростоლოდ ხო შეგვეძლო კი არა? შეგვეძლო თუ არა? იცით 2008 წლის აგვისტოში უკვე არა. მე ვფიქრობ რომ თუ დავეყრდნობით ეხლა თვითონ პუტინის განცხადებას, რომელიც ამბობდა რომ 2006 წლიდან ჩვენ ამისთვის ვემზადებოდით, სავარაუდოდ ამის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო ალბათ 2008 წლის სადღაც გაზაფხულზე. და მე უკვე არა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ღონისძიება, რომელსაც რუსეთი ატარებდა ამ მიმართულებით, ორიენტირებული იყო ომის დაწყებას, პროვოკაციას. კავკასის ტრადიციული სამხედრო სწავლება, კავკასი, რომელიც იმართება ხოლმე ზაფხულის მიწურულს, ამ შემთხვევაში დაგეგმილი იყო ისე, რომ საომარი მოქმედებების რეჟიმში გადასულიყო იქ თავმოყრილი ჯარი. გახსოვთ ალბათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კავკასი დამთავრდა, ეს სწავლება დამთავრდა რამოდენიმე დღით ადრე ომის დაწყებამდე, მაგალითად ჩრდილო-ოსეთში საზღვრისპირას ჩვენ საზღვართან განლაგებული სამხედრო ჰოსპიტალი არ აუშლიათ. ანუ ელოდებოდნენ, ასე ვთქვათ, დაჭრილების ვითარების მაგრამ უნდა ითქვას, რომ ესე იგი თუ კიდევ ისე ომის დაწყებაზე ვილაპარაკებთ, ეხლა გაუთავებელი სპეკულაცია თემაზე. ვინ დაიწყო ომი, ეს არის სისულელე, იმიტომ რომ ორივე მხარემ ძალიან კარგად იცის ან თვითონ სტრუქტურა, დრამატურგია მთელი ამ ომის დასაწყისისა მე გულისხმობ აიჩს, ქართულ მხარეებს გულისხმობ და ეს ვინ დაიწყო ამ თემაზე სპეკულაცია, ეს არის ობიექტივზე განსაზღვრული, რომელსაც არ იცის საქმის კურსში არ არის, ან ახალგაზრდობაზე, რომელიც ასევე ვერ მოესწრო ამას და გადმოცემით იცის. თორე სინამდვილეში ხა ჩემთვის ყოველთვის ნათელი იყო, რომ რუსეთი ემზადებოდა ამ ომისთვის, მიუხედავად ქართული ხელისუფლების გაუთავებელი საომარი რიტორიკისა, რუსეთი ემზადებოდა ამ ომისთვის და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ საომარი ვითარება შექმნილიყო. პრინციპში რუსეთმა დაუგო ხაფანგი საქართველოს ხელისუფლებას. მე ძალიან კარგად მახსენდება 1992 წლის 14 აგვისტო. აი ხაფანგის სისტემა იქაც იყო შექმნილი. იქაც იყო, დიახ. მაგრამ ჩვენ პარალელები რო გავავლოთ, შეიძლება რო გავავლოთ. კი, აუცილებლად. მაგალითად აი მარტის თვეში 2008 წლის მარტის თვეში რამოდენიმე ჟურნალისტის საქართველოსი და ერთ-ერთი მეც მე უნდა არ ვიყავი უკვე ჟურნალისტი ვიყავით ჯავის რაიონში. ისინი ცალკე, მე ცალკე ვიყავი. და ვნახეთ როგორი მიდიოდა რამზადება მიდიოდა სამხედრო, ესე იგი სამხედრო თვალსაზრისით. ეს იყო კონფლიქტის ხაზს გარეთ და იქ მიმდინარეობდა ეს მზადება, იქ კეთდებოდა სამხედრო ფორტიფიკაციული ნომერი, ასე შემდეგ. ჩამოვედით ხელისუფლებას ამ ჟურნალისტებმა უთხრეს, მე შეუთვალე. ყური არ გააპარტყუნეს. ისეთი საბეჭდილება შეგვექნა, რომ ძალიან კარგად იცოდნენ ყველაფერი, მაგრამ მიუხედავად ამისა შეგნებულად მიდიოდნენ პროვოკაციაზე. ზუსტად იგივე მდგომარეობა იყო 2014 წელს. გახსოვთ ალბათ იქ გაიტაცეს რამოდენიმე მაღალჩინოსანი საქართველოს ხელისუფლები და აფხაზეთში გადაიყვანეს. ესე პრაქტიკულად დაიძულეს ქართული პოლიცია, რომ შესულიყო აფხაზეთის ტერიტორიაზე, გახსოვთ ზეიკიძის მეთაურობით შევიდნენ, ჩვენ მაშინ მათ თან ვახდით და ვიცით პირველი შეტაკება მოხდა გულრიფშთან. პირველი მსხვერპლი იყო ქართული მხრიდან. მახსოვს არძიმბას მაშინდელი სიტყვები, мы вынудим вас, გაიძულებთ, გვესროლოთ, мы вынудим вас, чтобы вы нас стреляли. და ასეც მოხდა. იგივე მოხდა ეხლა ზუსტად. ოღონდ სხვა მასშტაბი იყო და სხვა ავტორები ყავდა. და სწორედ ეს არის, ანუ ჭკუა ვერ ვისწავლეთ და ვერა ხომ? ჭკუა ვერ ვისწავლეთ, მე ესეთი საბეჭდილება მრჩება, რომ ვიღაცას კიდევ აწყობდა, რომ ეს კონფლიქტი მომხდარიყო. არა მხოლოდ იქით ამ მხრიდან. არა მხოლოდ იქით ამ მხრიდან. არა რუსული, არა ქართული. არა მხოლოდ ქართული მხრიდან, სხვა მხრიდანაც აწყობდა ვიღაცას მომხდარიყო, თუნდაც იმისთვის, რომ არგუმენტი ქონდოდა დამატებული რუსეთის წინაშე.
რუსეთის მიმართ. რუსეთის მიმართ. ანუ ეხლა მაშინ დასავლეთს გულისხმობთ ხოლმე ეხლა. დასავლეთს გულისხმობ, რომელი მე არ გულისხმობ კოლექტიურ დასავლეთს, მე გულისხმობ კონკრეტულად მე გულისხმობ კონკრეტულ სტრუქტურას და არა ქვეყანას და პოლიტიკურ ძალას სტრუქტურას. სხვა შორის უნდა ითქვას, იქნებ დააკონკრეტოთ თუ არა? კონკრეტულად, იმიტომ რომ არ მაქვს საბუთი. სხვა შორის უნდა ითქვას, რომ აი ეს 4 მილიარდი, რომელიც გამოიყო, მე არ მახსოვს პრეცედენტი ასეთი ხანმოკლე ომისთვის, რომელიმე ქვეყანას ამდენი თანხა მიეღოს. ესე იგი, ისეთი შთაბეჭდილება იქნება აქაც, რომ ხა იმ ერთ-ერთმა ნაციონალურ მოძრაობის ერთ-ერთმა მაღალჩინოსელმა მაშინდელმა თქვა, რომ ეხლა თქვა, რომ აი საქართველოს ამოისუნთქაო ეს 4 მილიარდი რომ მიიღო, ნუ ხა იდიოტური ნათქვამია, რასაკვირველია. მე მგონი სხვა რამეს უნდოდა ეთქვა, მაგრამ არ აქვს მაგას მნიშვნელობა. მოკლედ ასეათ ვისე 4 მილიარდი მართლა მიიღო საქართველოს. ხა ის ფული რაში დაიხარჯა, როგორ დაიხარჯა, მე არ ვიცი, ნაწილი ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდა, ნაწილი პარტიულ მშენებლობას და ნაწილი საკუთარ ჯიბებში წავიდა, მაგრამ დასავლეთმა ეს ფული გადაიხადა. აი რატო გადაიხადა დასავლეთმა ამდენი ფული? ეს არის ბევრი ნიშნის კითხვის ნიშანს ბადებს. და რასაკვირველია სწორ ექნა რომ გადაიხადა, რატო ამას ლაპარაკი, მაგრამ ნუ მაინც ესეთი საინტერესო საკითხია. არა, სწორ ექნა რომ გადაიხადა, უნდა გადაიხადა, ეთყობა პირობა შეუსრულეს, ხო და ამ პირობაში ალბათ ლამაზი თვალების გულისთვის არავინ არ უხდიდა საათს. ეხლა უკრაინას ბევრად მეტი აქვს მიღებული ამ სამხედრო კონფლიქტის კონტექსტში, რაც მის ტერიტორიაზეა, მაგრამ უკრაინა ბევრად დიდი ქვეყანაა, 45 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, ხო და გარდა ამისა, ასე ვთქვათ, სიტუაცია სხვანაირია და ვადაც სხვა იყო, ის იყო 5 დღიანი ომი, ხო, ბოლოს და ბოლოს. ხო და დაждდა მილიარდზე ოდნავ ნაკლები, ესე გამოდის სამწუხაროდ, ეს არის ჩვენი უბედურება. და რადგან მაინც გაიხსენეთ აფხაზეთი, ხო? ჩვენ ორივე შემთხვევაში წაგებულ ომში ჩავედით. ჩვენ ვიცოდით, როგორ იქნებოდა შედეგი. არა, პირველ შემთხვევაში აფხაზეთთან დაკავშირებით ამას ვერ იტყვი. რატო? იმიტომ რომ სასწორზე იყო ეს მე მახსოვს ეს მოლაპარაკებები რაც ხდებოდა მაშინ, ზოგიერთ თვითონ ვიყავი შემსწრე. მახსოვს გრაჩოვის წინადადება ღალისგაზე 2 დივიზიის დაყენებისა, რუსულის და გამიჯვნა მხარეების. მახსოვს ულტიმატუმი, რომელიც ჩამოიტანა პასტუხოვმა იმის თაობაზე, რომ თუ შეხვალთ დსთ-ში, მაშინ ეს ამბავი ყველაფერი შეწყდება და გახსოვთ მე დსთ-ში შესვლისთანავე ბალტინი გამოჩნდა რა ფოთში. აი ეს ყველაფერი მახსოვს, იქ სხვანაირი მოცემულობები იყო. აქ არ იყო ესეთი ულტიმატუმი, აქ არ იყო ასეთი შემოთავაზება, აქ პირდაპირ იყო დამსადამჟელო ოპერაცია, სამაგიერო ოპერაცია, სამაგიერო, რომელიც კოსოვოს კონტექსტში იყო ჩაფიქრებული და რეალიზებული. ყოველ შემთხვევაში პუტინმა ასეთი რამ გააჟღერა. ანუ კოსოვოს ჩვენ არ მივეცით ხმა? არა, მაგითო არა. კოსოვოს დასავლეთ სამაგიერო გადაუხადა. გადაუხადა საქართველოს მოსკოვმა, იმიტომ რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ დავზარალდით. ჩვენ დავზარალდით, ჩვენ როგორც ყოველთვის ჩვენი უბედურება ის არის, რომ არაერთხელ მეთქონს და კიდევ ერთხელ მეორებ. ჩვენ 80-იანი წლების ბოლოს შევქმნით ლაბორატორია დიდი, სადაც ექსპერიმენტს ვატარებ საკუთარ თავზე და საკუთარ ქვეყანაზე. ეს ექსპერიმენტი ვერ დავასრულეთ ვერაფრით. და ჩვენ თვითონ ვართ. სხვები სწავლობენ, ჩვენ შეცდომებზე სწავლობენ, მახსოვს ბალტიის პირელები იყვნენ, აი როგორც დამკვირვებლები მთელი ამ კონფლიქტების დროს და მე დიდი ხნის მერე მითხრეს, რომ ჩვენ ვისწავლეთ თქვენ შეცდომებს და თქვენ საკუთარ შეცდომებზე ვერ ისწავლეთ. სვის კი არა, საკუთარზეც არ ვსწავლობთ და ეხლა ისე აგვისტო მართლაც ძალიან მძიმე თვეა. პირველი ნაგასაკი, ხეროსიმე დაიბომბა, ხო, 45 წელს 6 აგვისტოს და მაშინ მსოფლიო აღმოჩნდა აი ამ რაღაც საშინ. თუმცა მაშინ ესეთი გრძნობელობა მსოფლიოს არ ქონდა. არც ქონია და იაპონია, მილიტარისტული იაპონია ითვლებოდა სამხედრო დამნაშავედ. გასაკუთრებით, ბევრი სამხედრო დანაშაული ქონდა ჩადენილი ნანკინის ესეთი ხოცაჟრეთო არ ადგილს, როცა ერთ კვირაში და 100,000 ადამიანი მოკლეს. ითვლებოდა გერმანიის მოკავშირე და ამიტომ ახლა მისი დაღუპული მოქალაქეების ამბავი არც მიუქცევიათ ყურადღება იმ დღეებში. მე რასაკვირველია ამან გაიჟღერა სხვანაირად და სხვა ფორმით. ცივი ომის დაწყების. სტალინს ქონია რეაქცია? არავითარი რეაქცია, ერთადერთი რეაქცია ქონდა სტალინს და მის გუნდს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ატომური იარაღი გამოჩნდა. და საჭირო იყო შესაბამისი მომზადება ამისთვის, ხო. ამის მერე გააქტიურდა ბერიას უწყება მოგესალმებათ ძალიან იმისათვის, რომ შედეგები მიიღოს შესაბამისი და მიიღეს კიდევაც. მიიღეს კიდევაც. და ამით შეაჩერეს უკვე ეს არის მსოფლიო პოლიტიკის ესე იგი ასე ვთქვათ, ცინიზმი ამაში მდგომარეობს. სიტუაციის მიხედვით ხდება ერთი ადამიანის სიკვდილიდან
ხვდიან ტრაგედიას, რაც თავისთავად ტრაგედია თუ საჭირო გახდა და უაღრესად პროპაგანდის იარაღად იყენებენ. და მილიონობით ადამიანის სიკვდილისთვის შეიძლება გავიტანს არაფერი არ მომხდარა. ეხლაც ისეთი სუბურული ვითარებაა ხო შტატებში, იმიტომ რომ უამრავი მსხვერპლია და ეს არის შეტევები, რომლებსაც მე არ ვიცი თავს ვერ ართმევენ, იმიტომ რომ ეს შეიძლება კი არა სავარაუდოდ აუცილებლად განმეორდება და პერმანენტულად ხდება ასეთი თავდასხმები. მართალია ამბობენ რომ უნდა გავამკაცროთ კონტროლი როგორი ფსიქიკის ადამიანებს მივყეთ. თვითონ იარაღი არ ისვრესო, ტრამპმა განაცხადა ხომ? ფსიქიურად დაავადებული ადამიანები ისვრიან. გასაკვირველია, დემოკრატია ჩვენ სამწუხაროდ ცხოვრობ დროში, როდესაც დემოკრატიის ყველაზე სწორედ მინდა ვიყო გაგებული ის ფორმა რაც ხიბლი ქონდა დემოკრატიას გაცვდა. ხო, ყველაზე ცუდს ვიმკით ახლა. ცუდს ვიმკით, იმიტომ რომ დემოკრატია აღიქმება დღეს არამხოლოდ პიროვნების თავისუფლებად, არამედ ზოგადად საზოგადოების თავისუფლებად, რომლის ზღვარი ვერავინ ვერ განსაზღვრა. და უზნეობაში გადადის ეს ხშირ შემთხვევაში. აბსოლუტურად ჩემთვის მიუღებელია მაგალითად ცხოვრების ის წესი, რომელიც მუდმივად ახდენს ძალადობის პროპაგანდას. და ეკრანიდან ჩვენ ამას უყურებთ ხოლმე და ახალგაზრდა თაობაზე ეს მოხდა შესაბამისად იქცევიან მე, ხო? ჩვენზე ნაკლები იყო, მაგრამ ნაკლები. ეხლა ამერიკის ეს ჩემი აზრი არ არის, არის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან ცნობილი ფსიქოლოგების აზრი. რომ პრაქტიკულად თაობები იკარგება ზუსტად იმიტომ, რომ შესაბამისი აღზრდის სისტემა არ არსებობს. განათლების კი არა აღზრდის, ეს სხვადასხვა რამე. ანუ დემოკრატიის ის ფორმა, რომელიც დღეს შტატებში არსებობს და რომელიც თავის ხარისხით არის ძალიან მაღალი, შესანიშნავი. ამას აქვს თავისი გვერდითი უაღრესად უარყოფითი მოვლენები, რომლისთვის ხელი შეშლა იწვევს ფასეულობებისთან დაპირისპირებას. აქედან გამომდინარე ჭირს ამის გაკეთება. აი ესეთი მდგომარეობა ცოტა უფრო მკაცრი იქნები და დიქტატურა, ნაკლებად მკაცრი იქნები და პრაქტიკულად იღებ ქაოსს და ანარქიას. ჩერჩილის განმარტება დემოკრატიაზე არის უნიკალური. ამაზე უკეთესი ჯერჯერობით არაფერი გამოუგონებია ადამიანსო და იმიტომ არის ჩერჩილის დროინდელი დემოკრატია ეს სხვა ტიპის დემოკრატია. და მაინც მაშინაც თქვა. ეს იყო ბურჟუაზიული დემოკრატია თუ შეიძლება ასე ითქვას, ამას თავისი ხიბლი ჰქონდა, თავის დროს რასაკვირველია მომგებიანი იყო. დაწყებული ნიდერლანდების პირველი პარლამენტი და შემდეგში ბრიტანეთი და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა ამას ყველაფერს თავის მინუსი და თავის პლუსი აქვს. ესე იგი აბსოლუტურად მომგებიანი ფორმა მართლობისა ჯერ არავის არ მოუგონია სამწუხაროდ. ხო, სამწუხაროდ, თუმცა მაინც ზღვარგადასული როდესაც თავისუფლდება პასუხისგებლობისგან, მე ვიღებთ ამას შედეგად და ალბათ პასუხისგებლობა პირადი სხვაშორის რა არის, ისე რომ მე წლებია ვსწავლობ ჩემი მუშაობიდან გამომდინარე, სამუშაოდან გამომდინარე ისეთ ფენომენს როგორიც არის ადათი, ცხოვრების წესი, კოდექსი, მოქცევის კოდექსი, ჩვენი მთიელებისა. შეიძლება ბევრი მინუსი იყოს ამაში, მაგრამ ეს იყო საზოგადოების ურთიერთობის, საზოგადოების შიგნით ურთიერთობის საოცრად საინტერესო მექანიზმი, უნიკალური მექანიზმი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბდა. ანალოგიური აქვს ჩრდილოეთ კავკასიელ მთიელებს. ამიტომ არის სხვადასხვა რომ ორივე მხარეს, კავკასიის ორივე მხარეს მთიელებს გულისხმობ, რელიგიაზე მაღლა ურთიერთობის ის წესი არსებობს, რომელსაც ადათი ქვია. ხო და ეხლა თუ გავიხსენებ ადათი ღირსებასთან არის შეჯამებული. ყველაფრის ნაზავია საბოლოო ჯამში. შეიძლება თავისი მინუსები აქვს, მაგრამ რეგულაციის ფორმის თვალსაზრისით არის უნიკალური აბსოლუტურად. ის წესი, რომელიც შემონახულია მთაში, ბარშიც იყო ადრე. და გარკვეულწილად რეგულირებას ახდენდა საზოგადოებაში შიგნით ურთიერთობებისა. დღეს სამწუხაროდ ეს მოშლილია. სამწუხაროდ, როგორც ვიცი 12 აგვისტოს კავკასიის სხვა თემაზე წავედით არა. ხო, ამიტომ მოდი ახლა დავუბრუნდეთ პოლიტიკას. კასპიის აუზის ქვეყნების ის არის თუ არ ვცდები ეკონომიკური ფორუმი და ეს არის პირველი. და რაღაცა საქართველოს, როგორც შავი ზღვისა და კასპიის ზღვის აუზის ქვეყანა, საინტერესო რაღაცას ველით, ხო, გასთან დაკავშირებით. რამდენად მართალია? რასაკვირველია, ეს არის პირველი ეკონომიკური ფორუმი
რომელიც წარმომადგენლობითი უნდა იყოს და ძალიან ნერვიულობს ახლა ორგანიზატორი მხარე, ანუ თურქმენული მხარე, ჩავა თუ არა იქ სახელმწიფოს მეთაურები, ჩავლენ თუ არა სახელმწიფოს მეთაურები, ყოველ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრები მაინც პირველ რიგში ელოდებიან მედვედევის ჩასვლას და ნუ სხვა პრემიერ-მინისტრებისა, სხვა ბახტაძეს? იცით რა შეესაქმე აქ ეგრეა, რომ 5 ქვეყნის პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს აუცილებლად. იგულისხმება კასპიის ზღვის ქვეყნების. ანუ ეს არის ყაზახეთი, ეს არის რუსეთი, ეს არის ირანი და ეს არის აზერბაიჯანი თურქმენეთთან ერთად. და დანარჩენი ეს კასპიის ზღვის გარშემო მდებარე. აუზის ქვეყნებიდან უბრალოდ მაღალი ჩინის წარმომადგენლები უნდა იყოს. საქმე ის არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გადაწყდეს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. გარდა იმისა, რომ კასპიის ზღვასთან დაკავშირებული რეგულაციებზე იქნება საუბარი და ბევრ სხვა საკითხზე, ვაჭრობაზე და ასე შემდეგ, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც იწყდება და სადაც ჩვენ გარკვეული როლი გვაქვს მონიჭებული. ეს არის ეგრეთ წოდებული თეთრი ნაკადი. თეთრი ნაკადი იგულისხმება თურქმენეთის გაზის ტრანსპორტირება ევროპაში. 2006 წლიდან დაახლოებით 13 წელია უკვე ამაზე არის, ამ საკითხზე არის ჭიდაობა სხვადასხვა ფორმით. გასult ნაბუკოს პროექტი არსებობდა, ზოგიერთი სხვა. ყველა ამ პროექტს გარკვეულად ეშლებოდა ხელი. ეხლა თურქმენეთის გაზის რაოდენობა იმდენია, რომ თავისუფლად შეუძლია ევროპის გარკვეული ბაზარი სერიოზულად დაიკავოს. რუსეთი? აი, ამაშია საქმე. მეც მანდავა. საქმე ის არის, რომ რუსეთს რასაკვირველია თურქმენული გაზის ტრანსპორტირება ევროპაში არ აწყობს. მაგრამ თუ გავიხსენებთ 90-იან წლებს, არც ნავთობის ექსპორტი აინტერესებდა რუსეთს აზერბაიჯანული ევროპაში და ყველანაირად ხელს უშლიდა და გაზისა. ეხლა გაზი, აზერბაიჯანული გაზი, ევროპული გაზის მოხმარების მხოლოდ 1%-ს იკავებს და რამდენი ლაპარაკია ამის თაობაზე და რამხელა პრეფერენციები ჩვენთვის იცით. კი ბატონო. მაგრამ მაშინ იყო ორი სერიოზული ადამიანი, რომელსაც შეძლო ამ იდეის გატანა, ეს იყო შევარდნაძე და ალიევი. დღეს სამწუხაროდ მე ვერ ხედავ ასეთ ფიგურებს, რომელსაც შეუძლიათ ეს გაიტანონ, იმიტომ რომ ეს თეთრი ნაკადის პროექტის ამუშავების შემთხვევაში ბევრად უფრო მომგებიანია საქართველოს ვიდრე ყველა ეს მინსადენი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე გადის. ჩვენ ვიქნებით გამტარი, რა თქმა უნდა. აი ამაშია საქმე, ჩვენ აქ ტრანზიტორი არა ვართ, მხოლოდ. ჩვენ ვართ პრომოუტერი. ანუ მონაწილე, ერთ-ერთი მონაწილე ამ პროექტისა, ამ პროექტის ესე იგი ხელშემწყობი, ამ პროექტის ავტორი და ასე შემდეგ. ეხლა თქვენ ალბათ კითხვა გაგიჩნდებათ ბუნებრივია 13 წელი თუ ამაზეა ლაპარაკი, რატო არ არის აქტიურად ლაპარაკი ქართულ საზოგადოებაში. ეს კარგი კითხვა, რომელზეც მე პასუხი არ მაქვს. მართალია, ბევრი თვლის, რომ ამ იდეას გახორციელება არ უწევია ისევე როგორც თქვათ ნაბუკოს, იმიტომ რუსეთის წინააღმდეგობის ფონზე, ირანის წინააღმდეგობის ფონზე, თუ გინდათ, მაგრამ ირანი აქ პასიურია, თავარი რუსეთია. მაგრამ მოლაპარაკების შემთხვევაში, ძლიერი პოლიტიკური ფიგურების არსებობის შემთხვევაში ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს. მე ვთვლი, რომ საქართველოს ხელისუფლებას, რომელიც ამ საქმეში ჩავის წვლილი ჩადებულია უკვე, ხოდაშორის უნდა ითქვას ობიექტურად. მართებს უფრო აქტიური მოქმედება იმისათვის, რომ ეს ამ პროექტთან მუშაობა დაიწყოს. ეს არის ევროკავშირის იდეა, ევროკავშირის პატრონაჟის ქვეშ ხდება და ევროკავშირს ამ შემთხვევაში წარმოადგენს გერმანია. ეხლა ბუნებრივია გაკვირვებული იქნება ადამიანი იკითხავს, რომ გერმანიას ორი მილსადენი აქვს, ხო? ბალტიის ზღვის ფსკერზე გატარებული და რაღაც უნდა კიდე. საქმე იმაშია, რომ გერმანიის ეკონომიკის 48% მუშაობს ნახშირზე დღემდე. არ ყოფნის ის გაზი. გერმანია მოწინავე ეკონომიკა. გაზი ბევრი არასდროს არ არის. ხო. აქედან გამომდინარე, მას კიდევ ჭირდება გაზის მიღება, მაგრამ მერკელის ვიზიტი გაიხსენეთ. მერკელი რო იყო ჩამოსული. მერკელი სასეირნოდ კი არ იყო აქ ჩამოსული. ზუსტად ამაზე იყო, რომ აი ეს თემა დაელაგებინა. ეს ვოიაჟი სწორედ ეს თემა დაელაგებინა. ჩვენთან ყოფნის მერე წავიდა ნიგერიაში თუ გახსოვთ, იმიტომ რომ იქაც მოესინჯა შეიძლება თუ არა დივერსიფიკაცია რუსული გაზისა, თქვათ ნიგერიული გაზის შემოტანით. ამერიკულმა პროექტმა ის დაობაზე, რომ ამერიკული გაზი შეესყიდა ევროპას და ტანკერები ჩამოიდანა, ვერ იმუშავა. ვერ იმუშავა, იმიტომ რომ ძვირია. თურქმენული გაზი ყველაზე იაფია. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე მეტი გაზი არ აქვს, მასზე მეტი გაზი აქვს რუსეთსა და ირანსაც, მაგრამ ძვირი ღირს ტექნოლოგიურად შედარებით იმათი ამოღება, იმიტომ რომ ამის საბადოები ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, ტექნიკური თვალსაზრისით იოლად დასამუშავებელი. ხო და ეს რაღაცა ხარისხთან ან რაღაც უსაფრთხოებასთან არ არის დაკავშირებული. უსაფრთხო ეხლა როგორ არის? მე ერთ რუს ენერგეტიკოს ველაპარაკე და როდესაც ეს კითხვა დავსვი, რომ თქვენ რო გასფიქრობთ ამის თაობაზე, იმან თქვა, რომ თუ თქვენ
ფიქრობთ, რომ თეთრი ნაკადი შეიძლება ეს პროექტი განხორციელდეს, მაშინ თქვენ ფიქრობთ, რომ ხვალ ომი შეთვალეთ, რომ ხვალ ომი დაიწყება. ეხლა ამან რასაკვირველია გაბუქა ეს, მაგრამ მე გეუბნებით, რომ არ არსებობს ეკონომიკური პროექტი, სადაც არ შეიძლება ეკონომიკური ინტერესები ვერ დაამტყვია, თუ საჭირო გახდა. გაიხსენეთ, რომ და პოლიტიკური ცვათა შორის შეიძლება მოხდეს ვატრობა რაღაცების გაცვლა. ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია. ესე იგი დავამატებ ეს და დავამთავრებ. თუ და გავიწყებათ, რომ აი ამ ნავთობის მაშინ აქვია ნავთობის საданებში, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე გადის, რუსული კომპანიების მონაწილე, მაგალითად ლუკოილი. აი მე ამით მინიშნება მინდა გავაკეთო, რომ თუ იქნება საერთო სურვილი, საერთო მიდგომა, გაკეთება ამის საქმის შესაძლებელია. არ არის საჭირო სიჩუმე და პასიურობა, აქტიურობაა საჭირო და შედეგი უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ბევრად უფრო მომგებიანია ის თურქმენული გაზის პროექტი, ვიდრე მთელი ეს მისადენები, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ამ წუთში გადის. ძალიან საინტერესო, მაგრამ აი ნახეთ აქ თეთრი ნაკადი დაუშვათ რაზეც 13 წელია საუბარი მიდის და რამდენად გასდა საუბარს ეს საინტერესოა და ანაკლია. არის თუ არა ეს ხა ეს ორივე უტყავს რუსეთს, ხო? ყოველ შემთხვევაში რუსეთი ამას აცხადებს ოფიციალურად და აი ანაკლია რომელიც პირველად თქვენ გააჟღერეთ, არა? და თქვენს თქვით რომ ანაკლია ეს არ იქნება ტვირთ ბრუნვის პორტი, ეს იქნება სამხედრო და პოლიტიკური პორტი, არა? მაშინ რა ხდება დღეს ამასთან დაკავშირებით, მამუკა? ბოლოს და ბოლოს სახელმწიფო რამდენად არის ჩართული? ხა თუ მაგალითად ყველაფერზე დაჯარიმდეს, უნდა დაჯარიმდეს სახელმწიფო და ჩემი და თქვენი და ჩვენი საზოგადოების, გაღატაკებული საზოგადოების ჯიბიდან უნდა იხადოს, ვინ არის ამ პროექტის ავტორი, ვინ დაწერა აი პოლიტიკური ავტორი რომელიღაც. გასაკვირველია, ეს მუხლი არის პრაქტიკულად ისეთი მუხლი, რომელიც საზოგადოების თვალში ხიბს უკარგავს მთლიანად პროექტს. მე არ ვიცი რატო წავიდა ამაზე კონსორციუმის მონაწილეები, რატო წავიდა ქართულ მხარეს გულისხმობ. აპრიორი უნდა ცოდნოდა ხაზარაძეს, რომ ეს იდეა საზოგადოებაში მხარდაჭერას ვერავითარ შემთხვევაში ვერ ყოფს. სულ რომ ეხლა აბსოლუტურად უსამართლოდ იყოს დაჩაგრული თბილისის ხელმძღვანელობა აი ამ პროექტში, აი ამ პუნქტის გამო მისი დაჩაგრულობის ხალისხი საზოგადოების თვალში ვერ შერბილდება. პირკაშოს ხო არ უკავშირდება? არ ნამდვილად ესე აბამაში. მე არ ვიცი ვის უკავშირდება, მე შემიძლია გითხრათ, რომ ის ფირმა ჩინური, რომელიც კონკურსში მონაწილეობას იღებდა, იყო მარტო ბრუნვა ჰქონდა 72 მილიარდი. მისთვის არ იყო საჭირო ასეთი პრეფერენციები, რომ იქ დაზღვევა და რაღაც. იმიტომ ვიკითხე. გასაკვირველია პოლიტიკური თვალსაზრისით ეს ნიშნავდა ამერიკელებისთვის სილის გაწნასაც, ჩინელების ჩართვა საქმეში და რუსეთისთვისაც. მაგრამ სამაგიეროდ რუსეთი ვერ იქნებოდა ისეთი აქტიური როგორც დღეს არის, იმიტომ რომ ის ამერიკელებს ღიათებს და ჩინელებს ვერ უბედავს ამას მოგეხსენებათ. ეხლა ძალიან მარტივი ენით ვლაპარაკობ გასაგებია. რა თქმა უნდა, ხა ესეთი სირთულეები და პროფესიული ეკონომიკური ტერმინებით საუბარს აზრიც არ აქვს. მოკლედ ასეა თუ ისეა, ეხლა ეწყობა კონსორციუმმა მიდგომების შეცვალა ახალი ხელმძღვანელობის დანიშნასთან ერთად, ეს პირდაპირ მანიშნებელია უკვე იმის, რომ ძალიან დაინტერესებულია მართლა ამერიკული მხარე ამ პროექტის რეალიზაციით. და მე ვფიქრობ, რომ ესეთი, მე ვფიქრობ კი არა, მე ვიცი გარკვეული კულუარული მოლაპარაკებები მიმდინარეობს ხელისუფლებასა და ჩვენ პარტნიორებს შორის იმისათვის, რომ მიდგომები შეიცვალოს. არ შეიძლება ამ პუნქტის დაშვება. ამ შემთხვევაში იმ შინაარსით არა, როგორც ეხლა დღეს არის. და სულ რომ თავისუფლები ვიყოთ დაუშვათ რაღაც ამ დარტყმებისგან, პასუხისმგებლობისგან თავისუფალი ვერ იქნება. დარტყმებისგან შეიძლება. დარტყმები, ხო, აი ფინანსური დარტყმებისგან, რომ ჩვენი ჯიბიდან არ მოხდეს ახლა. ამაშია საქმე, ამიტომ დატოქსული სახელმწიფოს გადახდა. ნუ ეხლა როგორ არის გარკვეული პასუხისმგებლობა მაინც გვექნება. ესე ვერ სულ რომ ესე რომ ამხელა თანხის ესე იგი შე რა გამოდის, იცით რომ ჩვენ ვეუბნებით რომ თქვენ გადაიხადეთ მილიარდები და ჩვენ პასუხისმგებლობა არაფერზე არა ვართ. არა გაჩნდა პასუხისმგებლობა. ო, ამაშია რაღაცაში იქნება პასუხისმგებელი ბუნებრივია, მაგრამ ისე არა, რომ ესე რა ქვია, ამდენი პატარა ქვეყანა ბიუჯეტიდან იხადოს თავისი დიდი პროცენტი, ისედაც მცირე ბიუჯეტიდან და პლუს საზოგადოება იყოს ყოველთვის აგრესიული ამ თემის მიმართ. ხო და თუ საზოგადოების კონსოლიდაცია არ მოხდა, თუ საზოგადოება არ იქნა მხარდამჭერი პროექტისა, მაშინ ასეთი პროექტი ვერ იმუშავებს ელემენტარულად. მაშინ როგორ უნდა ვიყოთ? აი ნახეთ, რომელი უფრო უპრიანია საქართველოსთვის, ამერიკელი იყოს ამ შემთხვევაში პარტნიორი საქართველოსი თუ ჩინეთი?
მართლაც ძალიან საინტერესოა. მე მართლაც საინტერესოა და რუსული ფაქტორიც გასათვალისწინებელია. გასაგურველია. ერთი შეხედვით ჩინელი უპირატესობა ჰქონდა, იმიტომ რომ ეს არ ჭირდებოდა ასეთი ტიპის დაზღვევები. მაგრამ ხო გეუბნებით. პოლიტიკური თვალსაზრისით ესე იგი ხანდახან მიფიქრია კიდევაც სულ არ გველაპარაკა ანაკლიის სპორტზე ალბათ ჯობდა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ზუსტად ისეთი ტიპის ინიციატივა, რომელსაც ჩვენ მოვითხოვთ საზოგადოებისაგან, ხელისუფლებისაგან ზუსტად იმისთვის, რომ საინტერესო იყოს ქვეყანა, ინიციატივიანი უნდა იყოს, ამიტომ ხელისუფლება. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ რაღაცა არ ვიცი, ქართული ხასიათს დავაბრალოთ, დავაბრალოთ, მოუმზადებელი იყო ეს საკითხი. ეს საერთოდ ეს ტენდერამდე იყო მომზადებელი, იმიტომ რომ პოლიტიკური შემადგენელი გათვალისწინებული უნდა ყოფილიყო, ყველაფერი აწონდაწონილი და ყველაფერი უნდა მოლაპარაკებული ყოფილიყო. ტენდერამდე. ანუ ამ ფორმით ტენდერში გამარჯვება არ შეიძლება. აი ამ პუნქტს გულისხმობ, ერთ პუნქტს. კი ბატონო. ხო, და გარდა მაგისა, აი ეს პუნქტიც რომ არ ყოფილიყო, ვხედავ რომ ესე იგი თვითონ ტენდერთან დაკავშირებული საკითხები თლა დახვეწილი არ იყო ბოლომდე. ბევრი რამე პასუხი არ ქონდა გაცემული. ძალიან ეჩქარებოდათ. აი ესეთი რამე იყო. ასე რომ ესე იგი პრაქტიკულად ისეთი გამოვიდა რომ ჩვენ თავს ჩვენმე დაუშავეთ. ესე გამოვიდა. საბოლოო ჯამში ესე გამოვიდა. და მამუკა ის რაზეც თქვენ საუბრობდით რომ ეს არ იქნება ტვირთმბრუნავი პორტი, ეს იქნება სამხედროს ეს ნიშნავს რომ მე ვთქვი სხვანაირად, ეს არის სამხედრო პოლიტიკური დატვირთვით. რა თქმა უნდა. სამხედრო პოლიტიკა ვიღაცა ლაპარაკობს იმის თაობაზე, სოციალურ ქსელში უყურებ რომ აქ ავიამზიდები დადგებიან. მე არ შემიძლია ეს თქვა, ახლა ავიამზიდი გამორიცხულია, იმიტომ რომ არ ჭირდება ავიამზიდის შავ ზღვაში შემოსვლა, ერთი ვერ შემოვა, გარკვეული ხელშეკრულებები უშლის ხელს და მეორეც ერთი მისი ავიაციისთვის ის მანძილი ახლა, რასაც შავი ზღვა ქვია, არაფერი მანძილი არ არის ნამდვილად. ხო, და ასე რომ ახლა საბავშვო ტექსტებს მართლა საინტერესო თემა, იმიტომ რომ მაგრამ რა შეიძლება სამხედრო პოლიტიკური არ ნიშნავს იმას, რომ ფლოტი იდგება მაინც და მაინც ან შავი ან წყალქვეშა განლაგდებია. ეს არის პოლიტიკური ექსცესის შემთხვევაში შეიძლება გამოყენებული იქნეს სამხედრო დანიშნულების. ეხლა ძალიან არ გვილებთ, მაშინ გაცილებით მე არა ხსნი. ესე იგი იმ ჩარჩოში ასაც თქვენ მელაპარაკებით, ეს მე უნდა ვთქვა, რომ ის იქნება პორტსაც იქნებიან გემები დგებიან სამხედრო გინატუარები. არ არის საჭიროება მაგის, არ ჭირდება, დაგერ არის პირდაპირ არის ბარნაა და ეს არის რა ქვია კონსტანცა. რუსეთის რეაქცია და ოჩამჩირესთან იქაც სადაც ღრმაწყლებია, იქ მშენებლობა ახალი პორტის. ეს არის ბლეფი. იქ ესე იგი როგორც ნავთობი ამოიღეს ოჩამჩირესთან 96 წლიდან იღებენ იმით ის იქნება ის ძალიან დიდ ფულზეა ლაპარაკი. ამ შენებლები რო ვიყოთ ჩვენ და ჩვენ ესეთ სასუსტი პარტნიორები რო გვეშოვა, ნუ ჩვენ თვითონ ავაშენებთ მაშინ მარცხლოვან პორტს უბრალოდ მიწას ამოუთხრიდით და იმ გემს დავიქირავებდით რაღაცა ფულს და გვექნებოდა არ არის ეს არის უზარმაზარი ინფრასტრუქტურა, ძალიან სერიოზული სამუშაოა. რუსეთს აქვს თავისი პრობლემები. ამ პრობლემების გამო ქუჩაში მიტინგზე მიმდინარეობს ზუსტად. მარტო იმიტომ კი არა რომ არჩევნები არასწორად არ დაუშვეს ოპოზიცია არჩევნებში. იმიტომ რომ პირველი თავარი ფონის შემქმნელი ხალხის გაღიზიანების იყო საპენსიო რეფორმა, რომელიც პრაქტიკულად გააძვალტყავა ხალხს და ხალხი და რუსულ საპენსიო რეფორმას გულისხმობდა და მცირე ბიზნესი გაანადგურა. არა აქვს რუსეთს ამის ფული. რუსეთი იბრძვის ახლა არქტიკისათვის ხმალამოყრებული და მთელ რესურსს ისვრის. იქითკე რომ არქტიკის ესე იგი ენერგეტიკული სივრცეები შეინარჩუნოს და ასე თქვა დაამუშავოს. და იქ აკეთებს ყველაფერს. საცალე ახლა იმას ოჩამჩირეში კიდე პორტები აშენებს. ხო, მაგრამ იქ შეიძლება ერთი დააყენონ ერთი ექსკავატორი ნაპირზე და რაღაცებით ხაროს და ძალიან გახშირებული ახლა ყოველ შემთხვევაში რაღაცა ესეთ სუმბურული ინტერვიუ აპატურაისთან. ისე რა საინტერესოა რა, ნატოს თავკაცები მოდიან აპატურა არის თან კავკასიის რეგიონში. რა ეხება მას. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ აი ანაკლია განსაზღვროს დავუშვათ ამ ინტერესს და აი ნატოსთან დაახლოებას? არა, ნატოსთან დაახლოება ანაკლიაზე მიმული არ შეიძლება იყოს. მაგრამ ანაკლია გარკვეული ტესტი ნამდვილად არის, რამდენად გაართმევს საქართველოს თავს აი ამ ურთულეს პოლიტიკურ კორიდორებს.
ან ნატო და დასავლეთი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე ჩვენ ხედავთ უკვე საერთოდ არავის აღარ ახსოვს ხელისუფლებას ამ პრობლემისთვის თითქმის არ სცალია მაგალითად თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია თქვენ და ისეთები ხარ ძალიან ცოტა საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც მუშაობთ ამ საკითხზე ანუ აქ თვითონ დასავლეთიდანაც ხო არ მოდის ის მუხტი რომ მათაც ყელში ამოვიდა საქართველოს ამ პრობლემით, ამ ტერიტორიული პრობლემით და რაღაცა ესე ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენზე იყოს გადაგებული სოფლიოში და სოფლიოს ასე ვთქვათ, წამყვან ქვეყნებს აქვს უამრავი პრობლემა, ჯერ ერთმანეთთან აქვს უამრავი. ხო და მით უმეტეს, ხო და ხე საქართველოს მეორეც ერთი რომ მე მინდა გითხრათ რომ ძალიან სერიოზული პროექტები იგეგმება ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით მრავალმხრივი მიდგომები და არა მხოლოდ ერთი პროექტი ჯანდაცვის პროგრამა, არამედ ბევრი სხვა. ოშტყეში მე დღეს მოვისმინე ეს ერთ-ერთ უწყებაში და ვიცი რომ აი კულტურის ფონდი რომელიც დღეს შეიქმნა ასევე იმ ფონდშიც გათვალისწინებულია ძალიან ბევრი რამ იმისთვის რასაც ჩვენ ვეძახით ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მამუკა თქვენ ხო ვიცით რომ რაღაცა გარკვეული კავშირები მეც მაქვს აფხაზეთთან და ხშირად დავდიოდი თავის დროზე მაშინ როცა თითქმის ვერავინ დადიო მაგრამ რისი თქმა მინდა იცით რა დამოკიდებულება ძალიან კარგია რომ ჩვენ მათ ვთავაზობთ დავუშვათ სხვადასხვა პროექტებს მარტო რომ თავაზობთ ამ ეს არ არის კარგი. მაგას თავაზობს შერიგების სამინისტრო და არაფერ შედეგი არ აქვს. შეთავაზებაზე არ აქვს ლაპარაკი. ხო აი მათი სწორედ ეგ მინდოდა მე თქვა მათი დამოკიდებულება კი ჩამოვალთ ვისწავლით ოპერაციებს გავიკეთებთ მაგრამ ძირითადი მიმართულებები აი არა მე მithქვია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ოპერაციის გაკეთების შემთხვევაში ეს რომ თქვენ ვალდებული ხართ ჩვენ ოპერაციები გავიკეთოთ და მოგვიაროთ იმიტომ რომ გენოციდი მოგვიწყდა. თქვენს გამოდვართ ესე ხო ეს ვალდებული ხარ შევინახოთ იმიტომ რომ ჩვენ შეგინარჩუნეთ ნატოს წინააღმდეგ ფორპოსტი სამხრეთ კავკასიაში უსებსეუნებია. ეს არ მიგვირს რა ყველა კი ესე კი არ ლაპარაკობს მაგრამ საზოგადოების ერთ სერიოზული ნაწილია. ძირითადი ნადია. აქ სხვა რამეზე მაქვს მე ლაპარაკი. აქ იმაზე ლაპარაკი კი არა მაქვს რომ ჩვენ რაღაცას ვთავაზობთ. აქ ლაპარაკია იმაზე ჩვენ როგორ უნდა მოვივიღოთ ოპერატესობა. სხვადასხვა მიმართულებით. ხო დიახ. აი ეს თუ გამოვიდა კარგი იქნება. ეხლა რო ვლაპარაკობთ იმის თაობაზე რომ ხშირად უყვარს ხოლმე ოპოზიციაზე რადარებიდან გააქრეს ხო ეს თითქოს თვითონ რო იყო მასში დააკვირდით რა მოდი მე სხვა რამე შემიძლია თქვა დასავლეთის ბევრმა ინსტიტუციამ საერთაშორისო და ზოგიერთმა ქვეყანამ რუსეთის წინაშე თავის ინტერესები გააქრო რადარიდან არა თუ ჩვენი ინტერესები ეს ნახეთ ახლა აი ესეთი უთავმოყვარეო საქციელი რაც ქონდა ახლა საპარლამენტო ასამბლეას ევროპის მე იშვიათად მინახია დასავლეთისაგან ტაშის გრიელი შეხვდა რუსებს და თავი გაიკლა და რატომ მე კითხვა დავსვით რატომ ხო ხთამი ჯოჯოხეს ზანათებს ზოგიერთ შემთხვევაში ხთამია ზოგიერთ შემთხვევაში ეკონომიკური ინტერესები ა პოლიტიკური ინტერესი რა უნდა კონდეს ახლა ჰოლანდიის მაგალითად იქნება თუ არა ეკონომიკური ინტერესი ეკონომიკური ინტერესი ეს პიროვნული ინტერესი ეს ხო ქვეყნისთვის ეკონომიკური ინტერესი რა ვიცი რომ პიროვნული ინტერესი არ არის მე თქვენ გეტყვით კარგ მაგალითს ამისა და არაერთხელ მითქია როცა სოჭის ოლიმპიადა ტარდებოდა ჩერქეზულმა საერთაშორისო ჩერქეზულმა ორგანიზაციამ ერთი ამბავი ატეხეს რომ ეს არ შეიძლება ჩატარდეს ჩვენ მიწაზე ან თუ ჩატარდება ჩვენ ინტერესები გაითვალისწინოთ და იყო ერთი ციოკი ატეხილი სოფლიოს მასშტაბით ახლა მე ციოკს ვამბობ მართლა აგდებული ფორმით იმიტომ რომ ისეთი ამბავი იყო ატეხილი მე მგონი რევოლუცია დაიწყებოდა ჩერქეზული სოფლიო ჩართული იყო ყველა ქვეყანაში მაცხოვრებელი ჩერქეზული ორგანიზაცია და გააკეთეს რუსებმა ყველაზე მსხვილი ჩერქეზული ორგანიზაციების ხელმძღვანელები თურქეთში არსებული ჩერქეზული ორგანიზაციების რომლებიც ავანგარდში იყვნენ ამ ბრძოლის ყველა მათგანს დაურიგეს კონცესიები სოჩი სამშენებლო კონცესიები როგორც წესი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელები მდიდარი ხალხია ბიზნესში ჩართული ხალხია თითქმის ყველას ქონდა სამშენებლო მაგრამ მაინც და ყველას დაურიგეს ეს კონცესია როგორც კი დაურიგეს გაჩნდნენ იმ წუთში და მიატოვეს ეს აკაური ჩერქეზები და იორდანელი ჩერქეზები თურქული თემა ამოვარდა ვინც ეს გააკეთა ელდარ კარგიევი რუსეთის საელჩოს თანამშრომელი ვინც ეს ის დააწინაურეს და გახადეს მერე სამხრეთ ოსეთში ელჩად დანიშნეს რუსეთისა და დააწინკა ესე იგი მე ისმინდა თქვა რომ სამწუხაროდ დღევანდელ სამყაროში პატრიოტიზმზე უფრო მაღლა დგას ფული
ფული. და ხშირ შემთხვევაში ყველაფერი იყიდება. მე არ მიგვიყვარს, ვიცი რომ გაყიდულია მაგალითად ჟურნალის შპიგელის ერთ-ერთი წამყვანი ჟურნალის კარგა სუყე პროცენტი, გადამწყვეტი არა, მაგრამ სუყე პროცენტი იყიდულია გაზპრომზე. აქედან გამომდინარე მას შეუძლია ჟურნალის პოლიტიკაში ჩაერიოს, ახლა აღარ მიგვიყვარს მე არაფერი. ეს არის ფლაგმანი დასავლური დემოკრატიისა. ეს ერთ-ერთი ფლაგმანი. ხო და მით უმეტეს ძალიან ცუდ ვითარებაში გვიწევდა. ამიტომ არის ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ აზრზე და ჩვენ თვითონ უნდა გქონდეს რაღაცა ინიციატივები ისეთი, რომელსაც ვაიძულებთ კიდევაც, ან ვაიძულებთ, ან მოვაწონებთ ჩვენ მეგობრებს, ჩვენ მეზობლებს, ჩვენ მოწინააღმდეგესაც კი. სხვანაირად არ გამოდის. კი ბატონო, და მაშინ ესეთი კითხვა მაქვს. ყველაფერი ის, რაც ნახეთ როგორ ხდება, ქართველი ხარ, ქართველობ, რუსული პროპაგანდა, ეკლესიაში დადიხარ, რუსული პროპაგანდა. ყველაფერი რაც არის, აი ადაწესი ისაუბრეთ, ხო თქვენ? არ მაინტერესებს მე ეს ოპოზიციური ზოგიერთი ოპოზიციური არა, მაგრამ ამაში ჩართულია სახელმწიფოც, ხო? ამაში ჩართულია საზოგადოებაც. ეს არ არის მხოლოდ ოპოზიციის ნარატივი, ასე ვთქვათ, ხო? ითრევს და ის ითრევს და ამ ნარატივს ქმნის ზოგიერთი ოპოზიციური პარტია. ხელისუფლების სისუსტე მდგომარეობს იმაში, რომ ჯეროვან წინააღმდეგობას ამ მიდგომას ამას ვერ უწევს. საზოგადოების სისუსტე ამაში მდგომარეობს. თქვენ თვითონ ამბობთ და მეც მომისმენი და დამიკითხავს. ძალიან ბევრი სოციალური მომხმარებელი უკვე არ იცის როგორი პოზიცია დაიკავა. არც რუსეთო მე უნდა იყოს. არც პატრიოტიც უნდა დარჩეს. არც დასავლეთის ისეთი თვალდახუჭული მომხრე უნდა იყოს. მოკლედ ობიექტური სურათი უნდა რომ კონდეს წინ და ობიექტური სურათში ობიექტურ რეალობაში ცხოვრობდეს. მაგრამ იმის გამო რომ შიში გაჩნდა საზოგადოებაში, რამე არ დამწამონო, არც იქეთი ხდება და არც აქეთ არის გასუსული შუაში. არ ვარგა, არ შეიძლება ეს. იმიტომ რომ უნდა კონდეს უყოლა სამოქალაქო პოზიცია და უნდა შეაფასო თეთრი და შავი გაარჩიო ერთმანეთსაგან. კარგია, ცუდია, ხა, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკობ. ამდენი. ხო და აი ეს უკიდურესი გაჭირვება რაც დღეს ჩვენთან საქართველოშია აი ეს ისე დოლარი გაუფასულდა ესე ჩვენი ლარი გაუფასულდა ისე რაღაცა საითკენ მიდის ახლა თქვენ ხშირად გინახავთ ვითარება არ არის ეს ახალი ხო რასაც დღეს თქვენ ამას უყურებთ რაც ხდება ჩვენთან საქართველოში აი როგორ ფიქრობთ რა არის ეს და როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები 2020 წელს ძალიან მალე უკვე თითქმის წინა საარჩევნო პერიოდი არა თითქმის უკვე წინა საარჩევნო პერიოდია და სხვა შეიძლება რასაპიროს მამუკა არეშიძე არაფერს არ აპირებს მამუკა არეშიძე დაანცული და ნუ წავიდე ხე მე ის დრო მე რომ აპირებდი რამეს მე მინდა გითხრათ რომ ხო ხედავთ აი ახალგაზრდების დრო არის ზოგიერთ მათგანს კი ვერ გაურჩევია ანტისაოკუპაციო რა არის და მოკლედ გახარია და გადადგეს გახარია მოთხოვნის არსი ვერ გავიგე ვერაფრით და სულ კითხვა მაგ და ვერ პასუხი ვერ გამცა ვერავი რომ გახარია რომ წავიდეს ხვალდილი ოკუპაცია მორჩება თუ არა იმ წუთში ეს მაინტერესებს ოკუპაცია ხო ხო და პასუხი ვერ მივიღე ხო და რაც შეეხება ხო იმას მართლა წინა საარჩევნო პერიოდია და შემიძლია გითხრათ რომ რასაკვირველი ძალიან მძიმე ვითარება ლართან დაკავშირებით და ძალიან საეჭვო ვითარება სხვადასხვა. ეხლა ის რასაკვირველი ის ფრაზა რომ 20 ივნისის მოვლენებმა გადამწყვეტი გავლენა იქონია ამ ფაქტზე მე არ მჯერა. შეიძლება ხელში რაღაცა კი ალბათ რაღაცა იქონია არასტაბილურობა ყოველთვის რყევებს იწვევს ბუნებრივია და ეს აისახება პარალელს მაგრამ მაშინ გამოდის სახელმწიფო მზად არ ყოფილა ასეთი ტიპის რყევებისთვის ხო ახალი ამბავი რა თქმა უნდა ეს უკვე ცუდია სახელმწიფო არ ყოფნა რყევებისთვის ეს ნიშნავს იმას რომ ეს სტრუქტურებში რაღაცა არ არის წესრიგში ხო ამიტომ აქედან გამომდინარე უკვე ცუდია უკვე ცუდ შეფასებას ვაწვევ მე ხა ლარის თაობაზე ვერ ვისაუბრებ ჩემს მე ადამიანი მოვა რომელიც ბევრად კომპეტენტურია ნამდვილად ამ საქმეში ის სიტყვის მაგრამ თვითონ ქვეყნის განვითარების ესე დრამატურგია რომ არ არის სწორი ეს ფაქტია არაერთხელ მეთქვია მე გადაცემის ეთერში და ეხლაც ვიმეორებ ქვეყანაში არ არის შექმნილი მთავარი ეკონომიკური განვითარების ბაზა სერიოზული ბაზა რომელიც ეს იმას კი ანიშნავს რომ ეკონომიკა ნიჭში დაიწყოს მუშაობას ბაზა არ არის შექმნილი ამის ბაზა არის ბაზის ნაწილია თქვა ენერგეტიკა ხო ჩვენ ხო ვიცით რომ უამრავი მტერი ყავს საქართველოს ენერგეტიკას ოღონდ რამე არ აშენდეს ანაკლიასაც მტერი ყავს ის კი არა ჩვენ რო ლაპარაკობ ცხები რომელსაც ასევე არ უნდა რომ აშენდეს ანაკლია და მარტო რუსეთი არ არის და მარტო რუსეთი არ არის ხო
და ასე რომ ეს ხო ყველაფერი წინასწარ უნდა იყოს გათვლილი. აი უსაფრთხოების სტრუქტურა რო არა გვაქვს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს რა. ვიღაცა იტყვის რომ ის რო კონდეს ხო პრამიტებს რა გარუხს დაუტეხავდაო, მაგრამ მაინც იქნება კონსოლიდირებული ანალიტიკური და მე შემდეგ აქედან გამომდინარე შექმნილი რეკომენდაციები ეს ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს. ხო მარტივი სქემა ინფორმაციის აღება, ამისი ანალიზი კონსოლიდირებულად ყველა მიმართულებით და თითქოს იყო ამის რაღაცა მცდელობა, ხო, რომ აი ეს დაიწყებოდა რაღაცა პროცესი და გაჩერდა რა. გაჩერებულია, ვითომ იმიტომ რომ აი ახლა ეს მოხდა და რაღაც ესე არ შეიძლება სახელმწიფოში ერთი რამე რო ხდება და ყველაფერი გაჩერებული რო არ შეიძლება ასეთი რამე. მოკლედ ასეათ ვისია თქვენ თუ მკითხავთ მე რა ნიშანს დაუწერდი სახელმწიფოს სიჯანსაღეს სამიანს იმიტომ რომ არ არის დაი მინუსით იყოს არ არის ის ჯანსაღი სახელმწიფო რომელსაც შეუძლია ასე ვთქვათ გადამწყვეტი არა სერიოზული მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგომა საერთოდ ძალიან კატეგორიული რო იყო ეს ქვეყანა და არა სახელმწიფო ჯერჯერობით თუნდაც იმიტომ რომ აი ეს ტერიტორიული დავები გვაქვს და ძალიან რთულია ამ დავებიდან თავის დეკლარირებული განცხადება იმითი რომ იმ ტიპის რომ ჩვენი ეკონომიკის მეშვეობით უნდა გავხდეთ მომხიბლავები და თავი შევაყვაროთ და გავაგიჟოთ ჩვენი მეზობლები ძალიან კარგია მაგრამ ამას სჭირდება ქმედითი ნაბიჯები არც იმ სიტყვას არ მივიღებ რომ ერთ დღეში ეკონომიკა არ შენდება მართალია არ შენდება მაგრამ პროცესის დაწყება ხო შეიძლება ერთ დღეში თქმა ამის მე ამას ვაკეთებ და აი კვირის ბოლოს ეს ამის უკვე კარები ღია მე მე რამდენი წელს მე 7 წელს რასაკვირველი არა ნუ ეს სამწუხარო რეალობა სამწუხარო და ზარიამედით მოусმინოთ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ ხამშვიდობის ძალიან სასიამოვნოა თქვენი მოსმენა და ერთი კითხვა მაქვს აი ლართან დაკავშირებული ამბები ეს იგივე მინი გალადამორი ხო არ არის თქვა უკრაინის ესა ცუდად ისმის იქნებ გაიმეოროთ ნელა ლართან დაკავშირებული ამბები ეს იგივე მინი გალადამორი ხო არ არის უკრაინაში რო იყო არა ეს გალადამორი და შორს არის საერთოდ არაფერი არ იყო არც საჭმელი და არც ლარი არც ფულის ერთეული მაგაში არ არის საქმე მაგრამ მოდი ესე გავაკეთოთ რა ლარის ამბავზე მაინც ბატონი ვაჟაპერიძეს მოусმინოთ რომელიც ჩემს მერე იქნება ეთერში კიდე არის ზარი გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ გაიგარგალა ხო აი ინტერესით უსმენენ საუბარს და მართლაც საზოგადოებას აინტერესებს მენელს და მაყურებელს იმიტომ რომ რაღაცა სიმართლე უნდა გაიხსნას თემები და არ არის მხოლოდ გინება ეთერში თავისუფლება და ასე შემდეგ არჩევნები კატეგორიულად გადაწყვეტეთ რომ არ მიიღოთ მონაწილეობა თუ შეთავაზება გადამწყვეტია მაგრამ მე ხომ მეკითხები რას აპირებს და არაფერს არ ვაპირებ და რა ვიცი ხო რა მოხდება ერთ ექსპრესიაში რაღაც ახალი ის არის მაინც პროპორციული ნულოვანი ბარიერი არის ხო ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისით და დიდი სტიმულია მცირე პოლიტიკური ძალებისთვის ანუ ბოლოს და ბოლოს 15000 კაცი თუ შეაგროვე ლიდერი მაინც შეგიძლია გაიყო ხო პარტიის ლიდერი პარლამენტში 15000 ხელმოწერას თუ ისა მასტოვერნო მაშინ არც უნდა კონდეს ხო პრეტენზია რასაკვირველია აქედან გამომდინარე მაინც თვლი რომ საინტერესო პროცესი იქნება დიდი აურზაური დიდი ალიაკოტით უამრავი საჩივრით შეტაკებებით ხელების გადაგრეხვებით ეს ყველაფერი იქნება აუცილებლად ლუპის ქვეშ იქნება ყველაფერი მაგრამ რასაც ემზადება ხელისუფლება როგორც ჩანს აი იმის ემზადება რომ მაქსიმალურად ნაკლები სასაყვედურო დაიტოვოს იმიტომ რომ იმდენად დიდი პრეფერენციები აქვს ესე იგი ასე ვთქვათ საშუალებები უბრალოდ პატარა პოლიტიკურ ძალებს რომ მე საბჭოება მრჩება რომ თავის თვითონ მოიკლო რაღაცები აი რაც გამოცხადდა ახლა ხელისუფლება იმისათვის რომ სალაპარაკო ნაკლები დაეტოვებინა ოპოზიციის მაგრამ რას იგებს ამით რას იგებს ოპოზიცია და რას იგებს ხელისუფლება ხელისუფლება იგებს მთავარს ძალები იქ საქმეა ხო საქართველოში ეგრეა არა ეს პოლიტიკური პარტიები რომლებიც გაერთიანებულები არიან სხვადასხვა ოპოზიციურ გაერთიანებებში რასაკვირველია ყველა თავ-თავის თვითონ მოინდომებს
ყველა არა, ნუ დიდი ნაწილი თვითონ მოინდომებს რომ ძალების სადოს, იმიტომ რომ ისაც იმედი აქვს და ვინცასაც იმედი არ აქვს, ნუ ის აღარ არის უკვე პოლიტიკური ძალა და ერთერთი გაერთიანება ვერ იქნება, ხო? და ხო არ არის ეს დაინახეთ რომ უკვე ჩამოშორება ნაციონალური მოძრაობის იმ ერთიანის და ევრონაცებზე გაკეთება ეხლა დაუშვათ სონის დადება და რომ ევრონაცებმა შეცვალო ნაცები, ხო იცით, აი მოდის ეს შეიძლება რომ ხელისუფლებას აწყობს რომ ეს თემა მუსირებდეს. ხო, აი ეს განხეთქილების გაღმავების მიზნით. არავიზე ფსონის დამდები არ არის, დარწმუნებული იყავით, ოცნება. არავიზე ფსონის დამდები არ არის, მაგრამ ეს მაგრამ მას რო სჭირდება? რა? თვითონ აი ეს გუნდი სჭირდება, ხო? ის თავისი არა, ნუ თავისი რა თქმა უნდა. თავისი გუნდის მაგრამ მე აი ნაციონალური გაყოფილი არ გაყოფილი მას სჭირდება რომ იყოს მუდმივად არსებობდეს ჯერჯერობით ჭირდება ნაციონალური მოძრაობა როგორც მტრის ხატი, მაგრამ ამავე დროს განხეთქილების ვაშლი მუდამ გორავდეს ოპოზიციის ველზე. სულ ხო და ამ თვალსაზრისით ევროპული საქართველოსაც ნაციონალური მოძრაობის დაპირისპირება ძალიან კარგი ძალიან კარგი შედეგს იძლევა. იყო ასეთი შემთხვევები და მე რა არის იცით რომ თუმცა ბევრს არ ჯერა იცით არარეალური ჯობი შეიძლება და ფარსი გონიათ რომ ისინი თამაშობენ შეიძლება მაგრამ ეჭვიანების საფუძველს ხო იძლევა და ქართულების ხასიათი ხო იცით ეჭვი თუ ჩდება მე უკვე ნაპრალი ჩდება ამიტომ არ გაგიკვირდეთ რომ ამან თავისი როლი მაინც შეასრულოს და თავის შედეგი დადოს და ის დაუშვათ ის პლუსები ის რაც დათმო ხელისუფლებამ თუმცა განეიტრალა კიდეც ხო მაგალითად რეკლამა დრო დაუშვათ სიძულვილის ენა ეს ყველაფერი დაალაგდება იმიტომ დაალაგდება რომ რასაკვირველი ოპოზიცია არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს რომ ესე დარჩეს ეს ჩავთვალოთ რომ სავაჭრობის თემებია რომ აი იმ ძირითადებს ნაკლებად ყურადღება მიექცეს და ამაზე იქნება უამრავი დავა და ოპოზიცია ნაწილობრივ ძირითადი რა მიგაჩნიათ რა გაიპარება განხეთქილების ვაშლი არაფერი არ გაპარულა განხეთქილების ვაშლი ეგ არის მთავარი ეგ არის უმნიშვნელოვანესი დაჭამონ ერთმანეთი ოპოზიციაში და ამ შემთხვევაში დაჭამონ ერთმანეთი მე არ მithქვი ეს თქვენ თქვით კი ბატონო განხეთქილების ვაშლი განხეთქილების დაპირისპირებას ნიშნავს და ეს დაპირისპირება აბსოლუტურად ნორმალურია პოლიტიკური თამაშის წესებია ამაშია განსაკუთრებული არაფერი არ არის ასე ხდება მთელ მსოფლიოში ამიტომ არის პოლიტიკა ცინიზმი თავისთავად თანამედროვე პოლიტიკა მით უმეტეს სადაც ლიდერების დეფიციტია სერიოზული და ტექნოლოგიების ომია ძირითადად საქართველოში იდეების დეფიციტი ხო არის ლიდერების დეფიციტი ეს ტექნოლოგიების ომია აი ვინც მარჯვე იქნება Facebook-ზე ის არის გამარჯვებული რა ხო აი რაღაცა უცარი რამ არის საქართველოში არის ლიდერების დეფიციტი რასაკვირველია სოფლიო პოლიტიკაში ლიდერების დეფიციტი ძალიან სერიოზული ლიდერი არ ნიშნავს იმას კარგ მოლაპარაკეს შეიძლება ცინიზმი იყო საერთოდ ჩერჩილის აქციელი მაგრამ ჩერჩილი იყო უდიდესი პოლიტიკოსი ჯერ თავისი ესე ვთქვათ მონაცემები და მეორეც ერთი ქარიზმატული ლიდერის გარეშე პოლიტიკა ვერ კეთდება. ჩერჩილი და ქარიზმა რა საინტერესოა. ძალიან სერიოზული ქარიზმა ჰქონდა. სააკაშვილიც ჰქონდა ქარიზმა, მაგრამ უარყოფითი ქარიზმა. ხო და ასე რომ ქარიზმა ძალიან დიდი მნიშვნელობაა. და ქარიზმატული ლიდერების დეფიციტი ხო არის თავისთავად და ბრძენი ლიდერების დეფიციტი ხო კატასტროფულია. მე საქართველოს არ გულის სოფლიოს გულისხმობ. ამიტომ არის რომ ქარიზმით შეიძლება ადამიანი მოიგოს აი მაკრონის პირობებში მაგრამ მისი ქმედება რომელსაც სიბრძნე საერთოდ გამოცლილი აქვს საბოლოო ჯამში მიყავს ხოლმე მე ყვითელჟილეტებამდე და ლურჯ რაღაც და მიგაჩნიათ რომ ქარიზმა აქვს მაკრონს ქარიზმა აქვს მაკრონს მე არ მიმაჩნია საფრანგეთის გამომრჩეველის პოზიციას ვახმო ხო რაღაც ძალიან თან მით უმეტეს საფრანგეთში ფრანგული ქარიზმა რაღაც უფრო აი მყარი ამორჩეველი ვის აღავს ეს აღავს ლეპენს იმიტომ რომ მისი იდეები გასაგები და მისაღებია თუ არა სხვა იდეებია და იმით ხო მისაღებია თუ არა მე არ მაქვს ჩემთვის მიუღებელია ბევრი მისი იდეა მაგრამ მყარი ამომრჩეველი გააჩნია იმიტომ რომ ის დგას თავის პოზიციაზე არ თამაშობს გარკვეული ქარიზმა ამ იდეებისთვის შესაძფერისი ქარიზმა მას გააჩნია ნამდვილად ხო არის ლეპენი გაცილებით ქარიზმატულია ულტრაკონსერვატორის პოზიციიდან ნუ ხო ისეთ საერთოდ სოფლიოში დგას უკვე ეს დეფიციტი აი ამ კარგად ახსენებთ თქვენ ეს ადაწესია ხა ჩვენთვის ეს ადაწესია და პრინციპში მორალიზმი ხო ეს მთელი მსოფლიოს და ნახეთ სულ ყველა ამ გლობალიზაციიდან ამ თავაშობილი თავისუფლებიდან უნდათ თუ არ უნდათ მაინც ბრუნდებიან იმ საწყის წერტილთან რასაც ქვია აი ეს ადათი წესი ოჯახი ტრადიციები გასაკვირველია იცით როგორ არის სოციალურ ქსელში ძალიან აქტუალური იყო
რუსების გაკეთებულია მართალია, მაგრამ თარგმნილი იყო მე სხვა ენაზე და მუშაობდა. ევროპელი ლიდერები, რომელსაც შვილები და ოჯახები არ აქვთ. ხო. მათ შორის მაკრონი იყო, მეი იყო, ტერეზა მეი და ბევრი სხვა. და ამას თავისი უარყოფითი დამოკიდებულება აჩენდა ეს. მათი დამოკიდებულება ნამდვილად იყო მათ მიმართ დამოკიდებულება. მათ ხო არა, მათი დამოკიდებულებაც იცით რა, ამას იმიტომ მქონდა მნიშვნელობა, რომ მათი დამოკიდებულიდან გამომდინარე მიიღო ხალხმა ძალიან მწვავედ ეს. აი თურმე რატო იყო, რატო არის მათი ესე იგი მიდგომები ასეთი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ოჯახი არ აყავს, შვილი არ აყავს. პოლიტიკოსისთვის ამას ყველაფერი ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა გადამწყვეტ. ხო და აქედან გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში დღევანდელ მსოფლიოში ჯერ კიდევ აქვს მნიშვნელობა და ხოლმე რა იქნება არ ვიცი. მამუკა, წამები დაგვრჩა 12-ში თქვენ მიბრძანებით. 12-ში თქვენ იქნებით? არა, მე არ ვიქნები, იქნებიან ჩემი კოლეგები. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლების, მე ვფიქრობ, კი არა, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებიც იქნებიან, მაშინ რა ქვია, აშხაბადში არ არის ეს არის მეორე ქალაქში უკაცრავად ამოვარდა და არ არის თურქმენეთში ხო და თურქმენბაშიში ჩემბადანო ეს ღონისძიება და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო შედეგები შეიძლება ამას ჰქონდეს მithumedes რუსეთის ხელისუფლება ესწრება იმიტომ რომ რადგან ესწრება ესე იგი თანახმა ამ თემაზე ელაპარაკოს ხო ანუ საუბარი ამიტომ ნახოთ როგორ შედეგები თან სწორედ 12-ის სწორედ ამ დროისთვის გიწევთ უკვე ჩემთან მოსვლა და საინტერესო იქნება ამ თემაზე უკვე დამთავრებულ შედეგზე საუბარი დიდი მადლობა მამუკა მაგალითად საინტერესო საუბრისთვის მე ცოტა ხანში უკვე მოვიქცდუმრებთან ერთად დაბრუნდები დროებით კარგად